Veteran Mochidave, Andro Kavtaradze, 80 წელი შეუსრულდა იუბილემას აჭარის განათლების კულტურისა და სპორტის სამინისტროსა და სპორტული საზოგადოების წევრებმა მიულოცეს. Andro Kavtaradze მრავალგზის ჩემპიონია, წლების განმავლობაში აქტიურ სამწვრთნელო საქმიანობას ეწეოდა და არაერთი წარმატებული მოჭიდავეც აღზარდა. Veteran Mochidave ამ მიმართულებით დღემდე მუშაობს. Andro Kavtaradze აჭარის ვეტერან სპორტსმენთა კავშირის ხელმძღვანელობს. Ეს ბატონ ანდრო კავთარაძეს შეუსრულდა, ანუ აღნიშნა 80 წლის მისი 80 წლის იუბილე. Ეს არის ადამიანი, რომელიც საქართველოს ჩემპიონი გახდა ჭიდაობაში, ძალიან ბევრი თაობა აღზარდა, არის მსაჯი და დღესაც ძალიან აქტიური და ძალიან იდეებით სავსე ადამიანია. თითის საჩვენებელი პიროვნება და ღირსეული პიროვნება. Უსურვებ ჯანმრთელობას და დიდხანს სიცოცხლეს. 80 წელი არც ისეთი შორს ყოფილა. Ვითომ გუშინდელსავით მახსოვს ყველაფერი. Მე ძალიან ბევრი მეგობრები დამაკრდა. ესეთი ჯიგარი ბიჭები სასიყვარულოდ. ხო და იმასაც ხაზგასმით არის ჩემ გულში ისინი ჩახატული ჩემს გულებში და საერთოდ სპორტის სიყვარული ვინც შექმნა აჭარაში, ისინი ყოველთვის უნდა იყოს დაფასებული.